ინფლაცია არა არის ისეთ რომ ეხლა რუსი ხო ეთნოსი არ არის რუსი არიდება ჯერ კიდე არა რუსი არ ჩამოყალიბდება რუსი ეს არის კულტურული მატრიცა უზბეკი ხარ სომეხი ხარ ქართველი ხარ თათარი ხარ შენ თუ რუსულ სკოლას ამთავრებ და მიგვითმეთეს რუსულ უნივერსიტეტს და ისე პუშკინი და ლერმონტოვი შენ ამავე დამთავრებული შენ ხარ რუსული კულტურის ადამიანი მიაქციეთ ყურადღება, რომ ზუსტად 70-90 წლებში რასაც ლევანი ლაპარაკობდა, ძალიან დაეცა რუსული სკოლის პრესტიჟი. ჩვენს მამებს, ჩვენი მამების და ჩვენი პაპების თაობას, ვინც გამორჩეულია, ყველას რუსული სკოლა დამთავრებული. ბავშვი შემოშემიყვანა. აი დაუშვა ჩამოთვლი პირველივე ცნობილ ადამიანს, აი ვინ ძინდათ, რა რობი კოსტურუა, ოთარი რუსელიანი, მიშა თუმანიშვილი. გიორგი დელდრაშენგელი ყველას რუსული სკოლაგან რეზო გაბრიელზე და ასე შემდეგ ხო და რუსული სკოლის დამთავრება იძლებოდა ისეთივე ეფექტს რასაც ბერძნული რიტორიკული სკოლის დამთავრება იმპერიის ნებისმიერ ტერიტორიაზე ანუ ეს იყო აი აქ მოხდა ეს ეგეუდა ასე ხო აი ეს მომენტიც ეს მომენტიც მოხდა